2 ივლისს მარჯანიშვილის თეატრში ვიწვევ ყველა იმ ადამიანს, ვისთვისაც ძვირფასია საქართველოს ერთიანობა, ვისთვისაც ძვირფასია ღვაწლი დიდებული ქალბატონის ნაირა მარშანიასი. ქალბატონი ნაირა არის არაერთი პრემიის ლაურეატი, როგორიც არის გიორგი შერვაშიძის სახელობის პრემია, ილია ჭავჭავაძის ოქროს მედლის მფლობელი, ჯემალ აჯიაშვილის პრემიის, მაგრამ ვფიქრობ, რომ ის კიდევ უფრო დიდი პრემიის ლაურეატია, რასაც ქვია სახალხო სიყვარული და პატივისცემა. ქალბატონ ნაირას საიუბილეო დღეები აქვს და მოგეხსენებათ, რომ არის ადამიანები, რომელთათვისაც წლების სიმრავლე მხოლოდ ტვირთი და სიმძიმეა, მაგრამ ქალბატონი ნაირასნაირი ადამიანისთვის ეს არის ღვაწლის დაფასების, სიამაყის წლები. ჩემთვის ეს ქალბატონი არის ერთიანი საქართველოს სიმბოლო, როცა ასეთი ადამიანები დადიან დედამიწაზე, რომლებსაც გულით დააქვთ სიყვარული და მონატრება აფხაზეთისადმი, იქამდე ჩვენ გვექნება იმედი, რომ აფხაზეთს მალე დავიბრუნებთ. და დიდი მადლობა მინდა ვუთხრა კულტურის სამინისტროს, შემოქმედებით საქართველოს, ქალაქ თბილისის მერიას, აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა სამინისტროს, რომ მხარი დაუჭირეს ამ დიდებულ ქალბატონს მწერალთა კავშირთან ერთად.